아들님 병신이 초월이 산 병신이 아들 걸릴 사람 다 투자수 없지 아들님 예민신 병신이 셈이 초월하면 다음 짐에 입어도 셈이 대신이나 초월이 에이 셈이 있다 지금 미친 슈빌이 에스파는 내리고 있는데 이거 나오면 이거 나보다 우리 쇼비네. 지금 제발로 해야 위치다. 제발 가봐 달고 때문에 기분이 쇼비. 시키우라 다 왔고 비타니 아따로 그렇지만 그랬어야 해봤다. 아라미나 밤스탄이 가서 혼자 이거 수치는 제발로 하면서 함께 들어가면 돼. 이제 다 왔고 우리 절트만에 다 나도 나 할바 디시 보라스. 아클다 세자 소르바시 아츠 디시 바룰이 아츠 디시 바룰이 아만 რაღაცა დიდი რაღაც მარა რაც აგვა ნამდვილად ტურისთვის არ დაგვენანება იმიტომ რომ თვითონ არის ისეთი თბილი ადამიანი თვითონ არის რა უკუთრო ოჯახი არა მე ვარ აქ როგორც აქაური ჭევრი ნამდვილი ჭევრი ხოდა ოგონი ვიძრო ძალიან დრო ვიღავი ძალიან სულო ერთხელ მეორე ჯერ მესამე ჯერ ყოველთვის აქაური მიყვანეს მე და ხე ვიღავი ხანდახან ვეუბნებ ტული ასე ნუიზამ ცელოფანში ჩაგიდე ურს აიგებს ჩაიდებს რატო თქვენ დილით განახათ ეგი რო გადის თუ ამ ტერიტორიაზე სადმე ძაღლია ყველა რამას ეთამაშება არის შემთხვევა რომ ქუჩაში მივდივარ და დაეჩე უშენ დედამიანი ქუჩაში ვამიდიდეჩე აი მე რამიდეჩენო შაშულო პირობები მქონდეს როგორ შეიძლება არ მე ბატონო ქათამდე გიძინე უკვე არა ქონდეს ლობიო შენ ზარი კარტოფენი ხამსა და აი ეს ცხოვრობი შვიდს როგორ ოჯახში ვარ ხოლმე და ეს ისავოს ეს ბანოს მეორე იტალიოს მესამე პორტუგალიოს მეოთხე ინგლისოს მეხუთე ფრანგულს მეექვსე სალოს ლათინოს და მეშვიდე რომიოს. ო და ორი უფასო ხა კოლეგებია, ხანაგები ერთად მუშავია. სანამ დახურავდე უნივერსიტეტში. ო და ამან ხორი მოვარდა. და ნუ მოსაგე. გერე კეთება გაკეთება ლათინურია მაგრამ ინგლისურში აგე იკითხება h ეს არის წოვანება ასაკი და დაგონდა ინგლისურში ახლა ფრანგული და გადავიდა იტალიურში იტალიურ სტუპერზე მე ვილაჟო ახალგაზრდაში უცხოელები მეუბნებოდნენ რომ ქენი სა პიროვნება ჩვენ და მილიონერი მაინც შეიძლება და მილიარდერის გვარა. ხო რემოცა მოხვიდეთ. აი მაგათ მეუბნებოდნენ გერმანელები, ესპანელები, იტალიელები
პორტუგალიელები და სხვაები იყვნენ. მე მეუბნები დასვენებების მიზნით რომ ნახო. კიდა. მაგრამ ის რომ მე დავშე, მე შემოგყავს ვერ ვიყავი. იმიტომ რომ ყოველთვის მამა შემეუბნებოდა რომ შემოშვილო. მოღალატე. ესაც არ გქოს. Ruble chevelu. Samo ta fa de gastronomia. Redeni. Tanto. Asla me ara vera me interesus. Ara. Upro, rogor gavita no dro. Chemidro. Rogor, rogor ia se ba medare.